მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მომზენება ჩემს არხზე. დღეს არის დიდი დღე. დღეს არის ების დაბადების დღე. გახდა 1 წლის და დღევანდელი ვლოგი, რა თქმა უნდა, მიეწყნება მას. ახლა ჩვენ მე და თორნიკე მუნდა წავიყვანოთ ები ძაღლების სალონში, სადაც მოწესრიგდება ქალბატონი. შემდეგ მოვალთ სახლში და აღნიშნავთ მის დაბადების დღეს. წავედით ახლა, სიმართლე გითხრათ, ების დიდად არ უყვარს მგზავრობა, იმიტომ რომ ცუდად ხდება ხოლმე და იმედი მაქვს რომ ძალიან რთულად არ გადაიტანს დღევანდელ მგზავრობას. ები დამშვიდი, ჩემო გოგონა. დამშვიდი, უკვე დაიწყო ნერვიულობა. არა უშავს. ესეა სამნისფერი ლაქები დარჩა წამლისგან. ცოტა ხნის წინების კონტენტ კანზე რაღაც პრობლემა და ვასხავდით იასამნისფერ წამალს. და არ გადაუვიდა დაბანაში. იმედია ახლა მაინც გადაუვა. ცოტა ადრე მოგვიწია მანქანის გაჩერება, ახლა ვარ ფალიაშვილის რომ რა ნომერში ვარ? ვაი, მე 2-ში ვარ. უნდა წავიდეთ 32 ნომერში. იმიტომ რომ იქ არის grooming თბილისი, იქ უნდა მოწესრიგდეს ქალბატონი. რა ვქნა, არ გაჩერდა მანქანაში. ორჯერ საერთოდ კრახი განიცადა, არა ერთხელ. აურო. და მე დამსვარა, არ არსებობს რომ გზავრობა მაგის გარეშე ჩატარდეს. რა ძალა აქვს, რა ძალა აქვს. სამოდიეთ. ვაფერი რო ინტერესს. მიფშერნოთ ჩვენ და ჩვენი შვილი. აი მოვუახლოდით, ეს არის 30 და აი იქ იქნება grooming თბილისი. ბატონო. კი ბატონო. ბოლო სუნამოც უნდა შეესხან ქალბატონს. აი ეს არის. მოვედით. ჭირბადები გვიქენთო. აი მოვედით grooming თბილისში. მოდი პატარა, მოდი. შეჭა. სასიამოვნოა. აი შეცოს ვარ ძალიან კატასტროფულად, ვერაფერი ვერ უქენით მაგალითს. ებით. მოიწონა როგორც. რაო გოგო, ები. რაო. ეხა გამოვა ეს ნაცრისფერი გოგო თეთრი. შეიძლება თუ რამე მაგათი შეხო ჩამოყვანილია ზანკარტი ბიჭი არის ხო ხა ის ები კომფორტი ხარ ები რა იყო აი მოდი ახლა გიკეთოთ ხო ზევით მოწონს ხო არა არ გამოსულა არ მოწონს არა მოწონს მაგრამ დაიღალა რომ ხილა ის კუთებია? ამიტომაც დაიწყო ბრუტუნი რომ არაცანო. ვაი მე გოგო. გაშევდოდი გოგო. ოშე ჩაფთობინა. აუ რა საყვარელი. ვაი მე ძილა მოი ვინარი. ვაია ვინარი პატარა. პილიონკაში ღარ გახვეული. ძაღლი არ დაინახო. ვაი მე ხო ეხა ძაღლი არ დაინახო სწორედ. ეგ ხო, ტერიერს გქონდა. ვაი, ეს რა სერიოზულია. სა სერიოზული. გოგო, ჩენჩელე, ჩინი ჩენჯელე. რა გოგო. ნამო უკვე?
Kalsın ama. Sinemat şey çıkar gogonya. Çocuğum otur. Ay ya. Çocuğum ne bu? Ay ya. Ben bazı kırıldım. Ne oluyor her şey? Çocuğa dedim bu. Ne oluyor? Verit aspan. Vay mi? Ეხლა წავედით, გასახავ და უბრედიდნა. ეხლა უნდა ვუყიდოთ ტორტი. Და აღნიშნოთ სახლში დაბადების დღე. ბუშტები. Так, happy birthday. Და სასუსნაოებს გამოატენს აი ამ ბარში, რა. ნელა, ნელა. ები. არ გინდა მანქანაში ჩაჯდო, მაგრამ რას ვიზამ, თუნდა ჩავდეთ, ჩამოყოთ. ჩამოყოთ. ნახე რა გონა. ჩამოყოთ. ჩამოდი. არ. ჩამოდი. სიმონ სიკაი. მეგობრებო, ერთი რამ მაინტერესებს, ვისაც ყავთ ძაღლი და ვისაც მსგავსი პრობლემა აქვს, ანუ ცუდად ხდება ები, მანქანაში შედესაც ხდება გულიერება. თავიდან მეგონა რომ მარტო ლეკობის დროს ექნებოდა და გაიზდებოდა და გადაეჩეოდა, მაგრამ არა, სულ ესეა და მაინტერესებს თქვენი ძაღლები სულ ესე არიან და თუ ესე არიან, რა გამოსავალი იპოვეთ და როგორ უმკლავდებით ამ პრობლემას. ბაბა. დავედი. ეხა ტორტი უნდა ვიყიდოთ. აი ესე ჩემს birthday cake-ი. ები გუნა, ჯერ არ დაგინახავ სტირო ტორტი კიდევ? ები გუნა, წინ ტორტი კიდევ? ხარ მიჭეთ მაგითა ცოტა წინ. ეზე ხუნეში. თორნი არ დაეწოს რომ. ჩაქრები აბა. ხუჭი ყველა მერთეთ. ბაი მე მართლა ისეთი კადრი ყოთისკას. ჩაქრო. ები. მე ხა კი შეგიძლია მიირთო. ბატონს ცოტა ხან. ები. მოდი. ეს ნახე რა არის, შენი. მოდი ქვევით დავალოთ, იმიტომ რომ არაკომფორტულად. ხო, ხო, ვერ ჭამს. პატარა არის ქალბატონი და. აი აქ. გილოცავ ები. გილოცავ. 21 წლის გამختارიყავი. და ესე აღგვეღინიშნა შენი დაბადება. შენი ეგ, თლიანად შენია. მოკლედ, მოკლედ, აი ასე აღნიშნეთების დაბადების დღე ისე მალე გაიზარდა, რომ გონია რომ გუშინ იყო 12-ე რომ მომიყვანა. და ეხლა მინდა ძალიან ისეთი ნოსტალგიური ვიდეო გაჩვენოთ. ების ყველა ვიდეო რაც კი გადამიღია და დამიდია ინსტაგრამის თორებში, მინდა ერთად შევკრიბო და გაჩვენოთ. პატრონი. მე ვარ შენი ახალი პატრონი. ვაი მე რალო მაში. იოი. მოკეჭონე. შეგიყვარდი ხო უკვე? მე. ჯან, ძაში ჩაფიქრებ ხარ. Emşudopi. Bir şey kurdum. Bir narisiz. Biz babacı kubayı naris. Orası saçma. Ya, mokit ona. Kakiyo. Sen hiç ona. ხავალაკოთ ყველაფერი და ნახე და ხო კი არ ჩემი კოჭი, იბერი, ბადა იბერი, ბაქოები.
ბერები? მინდა გაშვებიები რა. დღესები კომ მეორეც რა გაიკეთე და ეხა ცოტა მოწყენილია. და მიმკვდარებული. Thank you.